ზრუნვა ქალებზე მათთვის ყველაზე სენსიტიურ პერიოდში. გემოვნებიანი სამოსი ორსულებისთვის. ამატერას დამფუძნებელი სალომე სიხარულიძე ნარატივში ერთიანდება. Რამდენად მარტივია ქართულ ბაზარზე მოხერხებული ხარისხიანი და გემოვნებიანი სამოსის შეძენა. Რა დრო სჭირდება ბრენდის სრულყოფას პანდემიურ რეალობაში. Მრავალმხრივი საქმიანობის ფონზე საჭიროებიდან დაბადებული იდეა, ამას ხაზი მინდა გაუსვა, რომელიც ახალ ბრენდს ქმნის ბაზარზე და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შედეგით უკვე მოკლე ხანში ვერთიანდებით ქალების ნარატივის არეალში. სალომე სიხარულიძე ბრენდ ამატერას დამფუძნებელი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. Სალომე, უღმესი მადლობა მოგზანებისთვის, იმ კრეატივისთვის, რომელიც დანერგე უკვე. Მადლობა. Და ძალიან მნიშვნელოვანია იდეის დაბადების კონცეფციაც, იმიტომ რომ საჭიროებიდან გამომდინარე დაიბადა ბიზნეს იდეა. ანამდე ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა შეთავსებული მარკეტინგული მიმართულებით და ამას აუცილებლად ჩავშლით დღევანდელი გადაცემის განმავლობაში, რომელიც ალბათ გეხმარება კიდეც დღევანდელი ბრენდის ჩამოყალიბებაში და მცირეხნიანი ბრენდის ისტორია. როგორ დაიბადა ბრენდის იდეა და როგორ განვითარდა? მოგესალმებით. მიხარია თქვენს ეთერში სტუმრობა და ქალების ნარატივს შემოვუერთდი. იდეა და ბიზნესიც ამატერა დაიბადა როგორც თქვი საჭიროებიდან გამომდინარე. ანუ ამატერას უკან დგას ჩემი საკუთარი ისტორია, ჩემი ამბავი, როგორც სამი შვილის დედის. სამი ბიჭის დედის, არაჩვეულებრივი შვილების, კი ბატონო. და ყოველთვის, ანუ სამივე ორსულობის მანძილზე იყო პრობლემა კომფორტული ხარისხიანი ელეგანტური სამოსის შეძენის საქართველოში და საორსულე სამოსის შეძენის, კი ბუნებრივია და ვერ ვიტყვირო ხოლმე რაღაც ნოუ-ჰაუ მოვიფიქრე ამ სფეროში. ყველა ქალს, ვინც ორსულად ყოფილა, ეს იდეა ალბათ გასჩენია, ალბათ მე რაღაცნაირად მოახერხე, რომ ეს იდეა რეალობად მექცია და სამივე ორსულობის დროს მიფიქრია ამაზე, რა კარგი იქნებოდა, რომ საქართველოში ყოფილიყო ასეთ ხარისხიანი ელეგანტური სამოსი, რომელშიც ორსული ქალი იგრძნობდა კომფორტულად, თავდაჯერებულად თავს, ჩაიცმევდა როგორც შეხვედრაზე, სამსახურში, ღონისძიებაზე. რომელი ორსულობის დროს ჩამოყალიბდა უკვე ბიზნეს იდეად? რომ მესამე შვილის გაჩენის შემდეგ გადავწყვიტე, რომ დრო იყო ეს იდეა რეალობად მექცია. სალომე, ბევრი შვილი უნდა გააჩინო, ბევრი ბიზნესი უნდა დაიბადოს და საქართველოს ეკონომიკას ეშოვოს, კიდე უფრო მიმართულებები გავააქტიურო. და აი ერთი წლის განმავლობაში მუშაობდი ბიზნეს იდეაზე, ამატერას შექმნაზე. ჩემთვის როგორც მარკეტერისთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო, რომ ისეთი ბრენდი შემექნა, რომელიც პირველ რიგში მე როგორც მარკეტერს მომეწონებოდა. ეს ძალიან რთულია სკოპულოზურად მიდგომა საკუთარ ბრენდზე. ძალიან დიდი ხანია შვილების სახელზე არ მიფიქრია, მე მგონი ამდენი. და რატომ ამატერა? ამატერა იაპონურ მითოლოგიაში ნიშნავს მზის და ნაყოფიერების ქალღმერთს. და რაღაცნაირად ეს სახელი ძალიან კარგად ასახავს ბრენდის კონცეფციას. და შესაბამისად, როდესაც ეს სახელი მოვიდა, მე დამეხმარნენ ამაში ადამიანები, მარტო არ ყოფილვარ, საუკეთესო გუნდი იყო ჩემს გვერდით. რამდენ ხანში შეკარი გუნდი? კრეატი, ანუ მე ეს ყო ერთჯერადი თანამშრომლობა, რომელიც მოიცავდა კრეატიულ ნაწილს, ბრენდინგს, ლოგოს და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ბაზარზე საუკეთესო ადამიანები დგანან ამატერას შექმნის უკან. ერთი წელი მუშაობდით მოკლედ ბრენდის შექმნაზე, რომელშიც შედიოდა რა თქმა უნდა ეს ბრენდინგის ნაწილი და ასევე ეს მასალების მოძიება, აქსესუარების მოძიება. მე ვინაიდან ამ სფეროში და ეს მოდის ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, არ ვარ გამოცდილი და არც მიმართულებით დავშოთ განათლება მაქვს და ასე შემდეგ. ყველაზე რთული ეტაპი ეს იყო, რომ ანუ ამ სფეროში საერთოდ სხვა საკომუნიკაციო ენა, საერთოდ სხვა მნიშვნელოვანი დეტალებია, რომელიც უნდა იცოდე იმისთვის, რომ მე რო სწორი დავალება მისცე, ვინც უნდა შექმნას და შეკეროს. როგორ აიწვისე ასე მოკლე ხანში ეს ყველა? ძალიან ბევრი ვიშრომე. გულწელას ვიტყვი. თუმცა სხვა საქმეებიც ჰქონდა შეთავსებული. თუმცა სხვა საქმეებიც და ბავშვებიც მათ შორის. ყველაზე მნიშვნელოვანი საქმიერება. ხო, ესე არის. ესეც ერთგვარი ის არის გამოწვევა ჩემთვის, რომ აი რამდენს დავძლევ, კიდე რა ახალს შევძლებ და გავაკეთებ და ეს არის საინტერესო ჩემ ცხოვრებაში, ესე მგონია და ცხოვრების ყველა ეტაპზე ჩემთვის აი ეს ახალი ჩელენჯების დაწესება საკუთარი თავისთვის ძალიან მეტ ინტერესს ძენს ცხოვრებას, ბუნებრივია და დაძლიერ
Amatera-ს შემთხვევაში? Ფიქრობ, რომ აი დაძლევის პროცესში ვარ. როდის დაიბადა, როდის გამოჩნდა ბრენდი ბაზარზე? სექტემბრის თვეში გავშვი ამატერა, სექტემბერში გაჩნდა მოკლედ. და როგორი იყო პოპულარიზაცია? ერთია შექმნა ბრენდი, ცხადია, კონცეფციაზე იმუშაო, შეკრა არაჩვეულებრივი გუნდი და დადო ხარისხი, თუმცა ამის პოპულარიზაცია კიდევ მოითხოვს სხვა იმ უნარებს, რომელიც ასევე უნდა ვისწავლოთ ბრენდის პოპულარიზაციის მიმართულებით. თუმცა ის გამოცდილება, რომელიც ჰქონდა, თუმცა ჩემი გამოცდილება მარკეტინგის და პიარის მიმართულებით მეხმარება ამაში. ეს ნაწილი ყველაზე უფრო შემიძლია ვთქვა, რომ მარტივია ჩემთვის, ვიდრე პროდაქშენის ნაწილი უფრო რთული არის ხოლმე, ვიდრე დაშოთ შემდეგ ამის პოპულარიზაციაზე ფიქრი. ინტერესი საკმაოდ მაღალია. ყველა ვინც იგებს რა არის ამატერა, ყველა არის ძალიან აღფრთოვანებული. ჩემი მომხმარებლები არიან ძალიან კმაყოფილები. ვისაც იკავშირებიან თავად? კი, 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 უკან ისეთი საინტერესო და ისეთი კარგი ფიდბექია, რომ ეს ძალიან მეტ მოტივაციას მაძლევს. კი, და ვფიქრობ, რომ ეს არის ზუსტად ჩემი მიზანი. ანუ ტანსაცმელი არის რაღაც მატერიალური გამოხატულება ბრენდის, ხო, რომელსაც მე ვქმნი. და უკან მის უკან დგას ჩემთვის ძალიან დიდი ღირებულება, რომელიც დგას ქალთა გაძლიერებაზე, ქალების დახმარებაზე, მათ მხარდაჭერაზე, იმიტომ რომ ორსულობა ყველაზე ჯადოსნური პერიოდია ქალის ცხოვრებაში, კი. და მაგრამ ამ ჯადოსნურობის უკან ბევრი პრობლემაც დგას, რომელიც აქვს ორსულს თავის ჰორმონალური ცვლილებებიდან დაწყებული ხასიათი, გუნება, განწყობა, შეცვლილი ფორმები, ცოტა რომ აღარ მოგწონს შენი თავის სარკეში და ამ დროს კიდე ბაზარზე არის ის პრობლემა, რომ შეუძლებელია მოირგო და ჩაიცვა შენი ზომა და ესეთი კომფორტული და ელეგანტური სამოსი და მინდა რომ ამატერას ბრენდით რაღაც აი შეხედულება საორსულე ტანსაცმელზე დავანგრიო, რომ შეიძლება ორსულიც გამოიყურებოდეს ძალიან ლამაზად, ეცვას კომფორტულად, ხარისხიანად, ელეგანტურად, მოდურად. დიზაინზე ვინ მუშაობს, სალომე? დიზაინზე ჯერჯერობით მე ვმუშაობ, ჩემი გემოვნებით და გამოცდილებით, იმიტომ რომ მე უბრალოდ ვიცი, აი ორსულს, ორსულობის დროს რა ესია მოვნება, ესეც საკუთარი გამოცდილებიდან. რაში იგრძნობს თავს კომფორტულად? როგორ ხდება გაყიდვა? გაყიდვები ხდება ონლაინ. ონლაინ ხდება ჩვენი ვებგვერდი ამატერა ჯის საშუალებით. და საკმაოდ ისეთი ინტენსიური და ჩვენ აი ძალიან მინდა რომ დავეხმარო ყველა მომხმარებელს ნებისმიერ ზომის შერჩევიდან დაწყებული რაღაც დეტალებში. ჩართული ხარ ყველა დეტალში? კი, კი, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიური თემა და ამ თქედან გამომდინარე განსხვავებული მიდგომაც ესაჭიროება და საზღვრებს გარეთ თუ აპირებ? საზღვრებს გარეთ, რა თქმა, ანუ რა თქმა უნდა, მაქვს სურვილი რომ მომავალში ესე განვითარდეს ბრენდი, თუმცა ჯერჯერობით ჩემი მთავარი მიზანი საქართველოში მისი პოპულარიზაციაა. მომავალში მინდა რომ ბრენდს დავამატო კიდე სხვა დეტალები, რომელიც ასევე შეუწყობს ქალს, აი ბევრი აქსესუარებია, რომელიც ქალს ჭირდება ორსულობის დროს და ორსულობის შემდგომ და საქართველოში ძნელია მისი შეძენა. ამის ამინდა რომ ეს ხაზიც განვავითარო 2022 წელს. კი, კი, კი. ასევე ჩემი ბრენდი ძალიან დიდი მხარდამჭერია ლაქტაციის და ჩემ ტანსაცმელში მაქვს ჩადებული ისეთი დეტალები, რომლებიც ქალს დაეხმარება ლაქტაციის დროს და კაბები, რომელსაც აქვს ელვა შესაკრავი მკერდთან, იმისთვის რომ ადვილად მოახერხონ ბავშვის გამოკვება ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა იყოს. ხო, ნაირად კომფორტულად არის მოწყობილი. მთავარია? კი, მთავარია ორსული ქალი იყოს ბედნიერი, კომფორტული და აი თავდაჯერებული, იმიტომ რომ მინდა რომ ჩემმა ორსულმა ორსულობის დროსაც იცნოს, რომ სასურველი ქალია, რომ თავდაჯერებული ქალია. აბსოლუტურად გეთანხმობ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. თვითონ იდეა, კონცეფცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენი. კი, ან ჩემ ბრენდის. რამდენი ადამიანი გაერთიანდა ამ ბრენდის გარშემო? კრეატივზე მუშაობ თავად? კრეატივზე მუშაობ თავად. მარკეტინგზე, პიარზე მუშაობ თავად? მუშაობ თანამშრომლობ ატელიესთან, რომელიც უკვე უშუალოდ ახორციელებს პროდუქციის შეკერვას. ასევე ჩვენ ვებგვერდზე გვაქვს ბლოგის ბლოგი, რომელშიც წერთ ისეთ თემებზე, რაც საინტერესოა ორსულებისთვის. მაგალითად არის თემები, რომელზეც ძალიან ცოტა ინფორმაცია აქვთ ხოლმე ორსულ ქალებს და მე როცა ამ პრობლემის წინაშე დგებიან, არიციან მათ ამის შესახებ, ეს არის ორსულობის შემდგომი დეპრესიები მაგალითად.
რომლებიც ძალიან ბევრ ხალხს აწუხებს და ეს რომ იცოდე და ამის შესახებ კონდეს ინფორმაცია, უფრო ადვილად გამკლავდები. ჩემი მიზანი დეპრესია, მაგრამ ვერ ხვდება რომ დეპრესია. ვერ ხვდება რომ დეპრესია, ან არითხოს მხარდაჭერას. მხარდაჭერას ოჯახისგან, მეუღლისგან, მეგობრებისგან და გონია რომ ეს ოკეი, გაუვლის რაღაც ცუთხასიათზე, ან თუნდაც იგივე ოჯახის წევრებს მეუღლეს არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია და ვერ ხვდება რომ ის მეუღლეს დეპრესია აქვს. ამიტომ მინდა რომ გარდა იმისა რომ მე ვთავაზობ სამოსორსულებს, შევთავაზო რაღაც ინფორმაციებით, რომლებიც მათ გამოადგებათ იმისთვის რომ უფრო ბედნიერად იგრძნონ თავი. სალომე, აი ინტერვიუს ჩავხედე ახლა. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით რომ ამატერა არის ბრენდი, რომელმაც საორსულო 60-ზე არსებული წარმოდგენა უნდა შეცვალოს. აქ რა იგულისხმება? აი აქ ზუსტად ის იგულისხმება რომ დღემდე არის ქალები და ადამიანები ზოგადად რომლებიც თვლიან რომ აი ორსულს რა თუნდა ხო მე უნდა დადო ეს დასაცმელი ან რაღაც საორსულე ტანსაცმელში გადახდილი ფული რომ არ არის გადაყრილი ფული, აი ამის დაძლევა არის კიდევ ერთი გამოწვევა ჩემთვის, იმიტომ რომ და სწორედ ამიტომაც რომ აი ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი ჩემი სამოსი, მე გავაკეთე ისე რომ ტანსაცმელი რომელსაც ვქმნი მუცლის ზრდასთან ერთად იცვლის ფორმას. საინტერესო კონცეფცია. კი აქვს რაღაც კამრები და ასე შემდეგ დეტალები, რომლებიც მზარდ მუცელსაც ერგება და ორსულობის შემდგომსაც შემდგომა შეგვიძლია მოირგო, იმიტომ რომ არის ყავს მომხმარებლები, რომლებმაც იყიდეს ორსულობის დროს კაბა და შემდეგ ის კაბა ეცვა ბავშვის ნათლობაზე მაგალითად. ამიტომ საფასო პოლიტიკა როგორია? ესეც ესე მაქვს, რომ მერეც შეძლონ მისი გამოყენება და არ ქონდეთ იმის შეგრძნება, რომ აი ხა რომ იყიდის, მე ვერასდროს ვეღარ ჩაიწერ. ესე სტერეოტიპის დამსხრობის მიმართულება. საფასო პოლიტიკა მორგებულია ასევე. კი, მორგებულია. ფარისხი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ საუკეთესო მასალებს ვიძენ და იმით ვქმნი პროდუქციას. ამას ყველა ჩემი მომხმარებელი აღნიშნავს ხოლმე, იმიტომ რომ მართლა რომ მოირგებს ორსული ტანზე სამოს, გრძნობს რამდენად ბუნებრივი და კარგი ქსოვილისგან არის ის შექმნილი და ყოველთვის როცა უკან მოდის ხოლმე შეფასება, ყოველს აღნიშნავენ ამას, რომ გარდა იმის რომ ლამაზია და ძალიან მოწონთ, რა კარგი ხარისხია. განვითარებისთვის ვთქვით, რომ ვამატებთ კიდევ სხვადასხვა მიმართულებით. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომგებიანი ბიზნესია ეს. და არა მხოლოდ იდეა ის მნიშვნელოვანი. მომგებიანი ბიზნესი გახდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომგებიანი ბიზნესი გახდება, იმიტომ რომ ვიწროსე პოტენციალი დიდი აქვს, მოთხოვნა არის, იმიტომ რომ არ არსებობს და არ არის სამისი. არ არსებობს, როცა ვამბობ, მე გულისხმობ იმას, რომ არ არსებობს ჩემი ტიპის კლასიკური და ხვეწილის და ელეგანტური სამოსი. თორემ შეუძლია ახლა ორსულს მაგალითად თბილისში არის რამდენიმე მაღაზია, სადაც აი სპორტულად და ოვერსაიზ მიმართულებით შეძლებს ჩაცმას. და აქამდეც ახლა ეს ორსულები იცმევდნენ და ხადია, ხო. სექტემბრამდე როგორღაც იმოსებოდნენ. ხო, ხო. უბრალოდ ამ ეს დეტალებია ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ამატერა იტევს. კი, ეს დეტალები ქმნის ამატერას ბრენდს, ხო? და ამიტომაც მივხვდეთ იმ სორ სეგმენტი ვიწროა. ფიქრობ, რომ აქვს პოტენციალი განვითარების თან იმის გათვალისწინებით, რომ კიდევ და კიდევ ვაპირებ, რომ განვავითარო და დავამატო სხვადასხვა მიმართულებები. შეიძლება დაემატოს მას ბავშვის ხაზიც, შეიძლება დაემატოს მას ოჯახის, ანუ სხვა ქალისთვის საჭირო სხვა აქსესუარების ხაზი. ბავშვის ხაზიც საოცრებად ხაზგასასმელია. ხო, ანუ იდეა არ გაცდება ქალს. რაც თავადია, რომ იტრიალებს ქალის გარშემო, ქალის, რომელიც ორსულობამდე, ორსულობის შემდგომ, ან ორსულობის პერიოდში გამოიყენებს ჩემს პროდუქციას. სხვადასხვა საჭიროებას დააკმაყოფილებს. კი და ეს არის ჩემი მიზანიც, რომ ეს იყოს ისეთი ბრენდი, რომელიც ქალებს გაუადვილებს ორსულობის და ორსულობის შემდგომ პროცესებს. რა ხერხებ ამდენი საქმის მართვას? მარკეტინგული უნარები გვეხმარება ახალი ბრენდის ჩამოყალიბებაში, ცხადია, რომელშიც ძალიან ბევრი წელი ახარ. პირველი პროფესიული არჩევანი რა იყო? მარკეტინგი იყო და მას შემდეგ ხარ სულ მარკეტინგ პროექტებში ჩართული. დღევანდელი გადმოსახედიდან, როგორც უკვე აღნიშნეთ, სამი შვილის დედა ხარ, ბრენდი გაქვს უკვე კიდევ ერთი შვილის სახით. როგორც
გავაჩინე. გოგო გააჩინე, ხო? სამი ბიჭი და ერთი გოგო და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ეს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია არა მხოლოდ საზოგადოებაში, არამედ საკუთარ თავისთვისაც, ხო? გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. Რა არის ის განტვირთველი გარემოება, რომელიც ხელს გიწყობს სუსტად იმ იდეების მობილიზებაში, რომელიც ასევ საკითხში გამოდის? საერთოდ აი მგონია რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი საქმე მაქვს და აქეთ ბავშვები და თან საქმეები, ამ ყველაფერში უფრო მეხმარება თვით დისციპლინა. მიუხედავად იმისა, რომ თან ბავშვები, თან საქმეები და ბევრი საქმე და ხშირად მეკითხებიან ხოლმე ამას, რომ ამდენს როგორ ასწრებ, ჩემთვის მთავარი რაღაცნაირად ჩემი თვით დისციპლინა არის, აი მთელი დღის განმავლობაში, იმიტომ რომ მე გაწერილი მაქვს მთელი დღე რა თავიდან ბოლომდე, რას რა სად მივდივარ, რას ვაკეთებ და რაღაცნაირად ეს დისციპლინა მეხმარება იმაში, რომ ყველაფერი მოვასწრო. ქალების ნარატივში სტუმრობა დიდი ასოებით ქონდა ჩაწერილი. ხო, ეს ნოუტები და ასე შემდეგ მაგის გარეშე ძალიან ძნელი იქნებოდა და ასევე ხარდაჭერის გარეშე, დახმარების გარეშე. ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ისეთი მაგარი გოგო ვარ, რომ არავინ არ მეხმარება და ყველაფერს ჩემით ვაკეთებ. ხარდაჭერა ჩემი ოჯახისგან პირველ რიგში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ამის გარეშე ვერაფერს ვერ შეძლებდი. და აქედან გამომდინარე, უფრო ყველაფერი ადვილია, კი. გონია, რომ როცა სიყვარულით აკეთებ საქმეს, როცა სიყვარულში ცხოვრობ, როცა ყოველი დღის რაღაც ხრი ცოტათი მადლობელი ხარ, რომ ყოველფერი კარგად არის. ეს ყოველთვის უნდა იყოს. ყოველთვის, ხო, ყოველთვის ბევრ ამას ახერხებ და უფრო შენი ცხოვრებაც უფრო შვიდია, უფრო ნაყოფიერია. მე ესე ვცხოვრობ, რომ მიხარია ყოველი დღე და დილა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამოტივაციას გადასცემ გარშემო მყოფებს. და ძალიან მადლობელი ვარ ყველაფრის, რაც მაქვს. სამყაროსი თუ ღმერთის თუ საკუთარი თავის თუ ოჯახის წევრების ეს სულ მაქვს და ამაზე სულ ფიქრობ, რომ ეცნობა ღიმილიანად. კი, თან ხმაურიანად. ხმაურიანად, ღიმილიანად. ხმაურიანად ღიმილიანად. თავარი გამოწვევა 2022 წლისთვის? ხო, თავარი გამოწვევაც ესაა, რომ ყველა იყოს გარშემო ჯანმრთელად, მშვიდად და ყველამ ვაკეთოთ ჩვენი საქმე. ჩვენთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ყველამ ვაკეთოთ ჩვენი საქმე და ცხოვრება ალბათ უფრო უკეთესი იქნება. გაუმჯობესოთ ცხოვრება ჩვენს და გაუმჯობესოთ ერთმანეთს. კი. შედეგებით მოვდივართ ქალების ნარატივში. მოცილებლად. დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან სასიამოვნო იყო სალომე სიხარულიძესთან საუბარი. ბრენდ ამატერას დამფუძნებელი ერთ-ერთი რეგალიით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ველოდებით მას კვლავ მორიგი იდეებით, მორიგი კრეატივით და მორიგი გამარჯვებით. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დაგიბრუნდებით მალე დროებით.